გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა მეგობრებო, როგორ ბრძანდებით, დაგებრუნდით მორიგი Brawl Stars ვიდეოთი. სამი კვირის მერე დაგებრუნდით Brawl Stars ვიდეოთი, თან რა ვიდეოთი, მოკლედ პრესტიჟ ორზე აქ გვყავს ნაჭია და რა ხდებოდა ეხა, რატო არ იდებოდა ეს სამი კვირის განმავლობაში ჩემს არხზე ვიდეოები? ამ ყველაფერს აგიხსნით მეგობრებო თამაშის დროს. თუ მოგეწონებათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და აუცილებლად მეგობრებო დაბრუნდება ტრადიციულად ისევ ვიდეოების დადება ყოველდღიურად თუ არა ორ დღეში ერთხელ მაინც გავაგრძელებ ისევ ჰარდქორ საათს, ერთ საათსაც, ყველაფერსაც, რა თქმა უნდა, ახალი კონტენტის დაიწყება და ყველაფერი კარგი, რაც შეიძლება. ეხლა კი მოდი დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი თამაში, შეავალთ ჩვენ სრულად თამაში და ვნახოთ როგორ წაგვივა. დავაი, წავედით. ესეც ასე მეგობრებო, შემოვედით ჩვენს პირველ თამაშში და ვნახოთ როგორ წაგვივა ეს თამაში ამდენი ხნის შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, ვთამაშობდი Brawl Stars ვიდეოს გარეშე, მაგრამ ნუ რა ვიცი ეხლა მოდი აგიხსნათ იმას თუ რატომ არ იდებოდა ამდენი ხანი ჩემს არხზე ვიდეოები და რა ხდებოდა ამ სამი კვირის განმავლობაში ჩემს თავს. მოკლედ მეგობრებო, ბოლო ვიდეო რო დავდე, ეგ იყო უკვე დაახლოებით აღდგომის დასაწყისი, დასაწყისი კი არა, აღდგომა დგებოდა უკვე და რატომ იჭედავს ესე ძალიან, რა ხდება? აუ, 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 ძალიან მიჭედავს, ბიჭო. ხო, აღდგომა იწყებოდა, უნდა დამესვენა და ეს დასვენება გამოვიდა ძალიან დიდხნიანი. საღოლ, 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 მოკვდა? აუ! ეგ არის მოკვდა? კარგი. მქონდა ვირუსი, მერე არ მქონდა მოტივაცია და ანუ ძალიან რაღაცა უაზრო მიზეზების და გამო ვერ ვდებდი არხზე ვიდეოებს, მაგრამ დავბრუნდი მეგობრებო ეხა და რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, დაბრუნდება კლასიკურად ჩემი ვიდეოები და ვისაც მოგენატრათ ჩემი ვიდეოების ყურება, აუცილებლად დაალაიქეთ და აუცილებლად რა თქმა უნდა მომეცით მოტივაცია იმისა, რომ გავაგრძელო ისევ ვიდეოები. მოდი ეხა ჩვენ კი მივხვდეთ თამაშს ეხა. ოთხი თიმი არის დარჩენილი და გვაკლია სულ რაღაც 88,000. აქეთ გრიფს და ბოლოს გადავუგდოთ სუპერი, ძალიან ცუდი სუპერი იყო, საშინელება სუპერი იყო. კარგად ითამაშა გრიფმა. ოი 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 ოი. აქეთ ნიკამ კარგად აიღო ფაუერ ქუბები, მაგრამ ძალიან ცუდ პოზიციაზე ვართ. აქ ეს კოლტი. ო, შემეძლო ამ კოლტის მოკვლა, მაგრამ ჰაიპერი რო ქონდა ვერ მოვკარე. სამწუხაროდ წავაგეთ, მაგრამ მესამეზე გავედით და არ ჩაქვრა ჩვენი ვინსტრიკი. შემოვედით მეგობრებო ჩვენს რიგით მეორე თამაში და იმედი მაქვს ამ ხელს უკვე მარტივად მოვიგებთ წეღან. მოვინაცვლეთ მეგობრებო ჩვენს რიგით მეორე თამაში და რა ვიცი იმედი მაქვს ამას მაინც მოვიგებთ. აგერ ნიკამ გვანიშნა აქ არის, ოპა, აგერ არის. არ ქინა და ეხლა მაგას ჰაიპერი. დაბლა არის თიმი როგორც დავინახე. კარგია, კარგია. საღოლ, იმენა გიჟივით არის. დუოზე გავედით უკვე. ეგეთ შენი ლიუსი, კარგია, მაგრამ ჩვენ პირველი ადგილი გვინდა. ოი, ოი, ოი. ეხლა არის მოხდა ერთი. მოხდა ორი. არა, არ მოხდა ორი. ოპ, შეიძლება მოკლას ეხა ნიკამ აქ ედგარი, ედგარი რაღა იყო და ლიონი. აი მე ერთი ტყვია მინდა ბიჭო. ეგ არის. ეგ არ მკვდარია. აბა რა, let's go. პირველი ადგილი მეგობრებო მოვიგეთ მარტივად, სულ რაღაც 30,000 გვაკლია, სულ რაღაც ორი თამაშის მოგება. Let's go. გადმოვინაცვლოთ მეგობრებო უკვე ჩვენს მესამე თამაშზე და იმედი მაქვს ამასაც მარტივად მოვიგებთ. გადმოვინაცვლოთ მეგობრებო ჩვენს მესამე მატჩზე და იმედი მაქვს ამასაც მარტივად მოვიგებთ. წავიდა კლუბი მანიშნებს აქეთ რიკოა, მოკვდა რიკო. არა, არ მოკვდა, არა მოკვდა. მორტისმა გაურაშა ნიკას და რისი იმედი ქონდა ვერ გავიგე. მორტისით რო ურაშავ ედგარს, თან ეხლანდელ ედგარს. ვაფშე პიზდეცია იმედი. ეგ არის მოხვდა ერთი. მოხვდა ორი. მოხვდა სამი, გადარჩა ბიჭო კიდე? აა. ოი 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 ოი. ეგ არის სუპერი მარტივად დავაგდეს. ოპ. გადარჩა? აბა რა, ოპ. ჰაერშივე ჩამოიხსნა ჩვენი პაიპერი. აქეთ უკვე ფაითობენ თიმები. აი მე ეს რა დებილობა დავაცილე, დებილურად დავაცილე. კარგია. აქეთ დაინა უნდა აი ესე გავაკეთოთ. ოუ, როგორ ვერ გავარტყი? მოდი ცენტრში შევალ მე. აქეთ მოკვდა ნანიც, დუო შოუდაუნზე ვართ უკვე და კარგია, აქეთ ემზი ცდილობს რომ შემოვიდეს ცენტრში. მაგრამ მე ვესწები არ შემოვშვა. ეგ არის, კარგია. ბევრი დავაკელე საკმაოდ და წესით მოვიგეთ უკვე. არა, ვერ მოვიგეთ. აი ესეთი სუპერი უცბად. ეგ არის, აბა რა, let's go. მარტივად გავანადგურეთ ჩვენი ემზი და დაინა და უკვე ერთი მატჩი გვაკლია პრესტიჟ ორამდე. წავიდა. გადმოვინაცვლეთ მეგობრებო, იმედია ჩვენს საბოლოო მატჩზე. გადმოვინაცვლეთ მეგობრებო ჩვენს საბოლოო მატჩზე ვეღარ უკვე, მაგრამ მოხვდა ედგარს. გამადგურდა ედგარიც, კარგია. ოი. აბა რა, მოვიგეთ ეგ არის. Let's go. მაგრამ მაინც ერთი ხელი გვაკლია? კი. ბლია! გადმოვინაცვლეთ მეგობრებო, უკვე იმედი მაქვს ჩვენ საბოლოო მატჩზე მე რამდენად ვიდახი უკვე არ ვიცი, მაგრამ იმედი მაქვს მართლაც საბოლოო მატჩი იქნება ეს. წავიდა. უცბად შუსტრად დავკრიფოთ ეს ჩვენი ბავშვები, დავკრიფოთ. აქეთ ლიონი და მორტისია აქეთ მოხვდა ერთი ტყვია ლიონს. და მორტისს გაურაშა ნიკამ. მე კიდე აქეთ ლიონმა აუი, კლონმა გამომირა. ვა! რა დებილია, რატო არ გატეხე? მაგის გამო მოკვდები დამა. ეგ არის. Let's go, მაგრამ გავანადგურეთ უკვე ერთი თიმი, ძალიან კარგია. დამიანეთ მეგობრებო, რომ გამოვიდა ეს ახალი ბრაულერიც, მაგასაც დავიწყებ მის საქაჩვასაც პრესტიჟ ორზე, ოღონდ არ ამიღია ჯერ და როდესაც ავიღებ, შემდეგ დავიწყებ. თუ დამიგდებს საერთოდ გამიხარდება ვაფშე. კარგი, აქ ფენგი ძალიან განწირულია უკვე ნელ-ნელა. სიკვდილისკენ მიემართება. სიკვდილისკენ. ოპ, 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 ფრთხილად სუპერი ავსო. კარგად დაუგდე იქ სუპერი. ეგ არის ფენგიც გავანადგურეთ. ვიღა დარჩა ძმა, რა ვიცი. ვა, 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 ჩემი კაი. მაგას მანიშნებდა ნიკა თურმე რომ მანდარიანო. მე კიდე აი ხარი ჯანეტი უეჭველი, აი არა, დაბლა არის. აი მოხვდა. აი სუპერი ეხა კარგად უნდა გამოვიყენო. უნდა მოვიგოთ მარტივად ეხა იმენა ჩვენ ვართ ერთადერთები ვინცაც შეუძლია მოგება. ეგ არის. აბა რა. Let's go და გაიწვრა უკვე ნაჯიად პრესტიჟ ორზე, აბა რა, ტრიალებს ბრუნავს, ჩვენი ნაჯიაო. უკვე მეორეა მეგობრებო ჩვენი პრესტიჟ ორი ბრაულერი. ნეკლეთ მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო, ჩვენ დავბრუნდი როგორც გითხარით ისევ YouTube-ზე და დაგებრუნდებით ისევ ჩვეული ვიდეოებით. ეხლა მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.